ქალაქში შესვლის წუთიდან რაღაც სათავგადასავლო ჟანრის პერსონაჟი ხდები, რაც ძალიან მაგარ შეგრძნებებს იწვევს. Მაგარი სიმბოლური რამ არის, როდესაც პირველად მოხვდები ნიუ-იორკ სიტიში, ბროდვეის ქუჩაზე, პირდაპირ გადასაღებ მოედანზე პროფესიით რეჟისორი. Ბევრი მაგარი ფილმია ამ ქალაქში გადაღებული, ვისი მოყვარულიც ვარ და ბევრი მაქვს ნანახი. გადაადგილება მოგვიწევს მეტროთი, რომ მოვიგოთ დრო და ვნახოთ უფრო მეტი. 2019 წლის ინფორმაციით 8 მილიონ ნახევარი ადამიანი ცხოვრობს ნიუ-იორკში, ეს ოფიციალურად. ისე ამ რიცხვს არალეგალებს და პლიუს ტურისტების ნაკადსაც თუ დავუმატებთ, 17 მილიონამდე ავალთ. სხვაგან სად თუ არა აქ, მეტროს მნიშვნელობა. Არქიტექტურას და ურბანულ განვითარებას რაც შეეხება, შეთავსებულია თანამედროვე უნიკალური ნაგებობები ძველ შენობებთან. ამერიკა თავისუფალი დემოკრატიული ქვეყანაა, სადაც ადამიანის უფლებები დაცულია. ძალიან მარტივად უცბად ხდები ამ დიდებული ქალაქის ნაწილი. ჩაში, სიარულში, სხვანაირი თავისუფლება იგრძნობა, ასევე შესაძლებლობები. ეს ნამდვილად საქმეების საკეთებელი ცენტრია. სოფლიო სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი ხალხი ერთმანეთში ირევენ. როგორც იტყვიან, ამ მრავალფეროვნებაში და გაერთიანებაშია ნიუ-იორკის ძალა. We'll be right back.
11 სექტემბერს ტერაქტის დროს 2977 ადამიანი დაიღუპა. დაშავდა 6000. ეს საშინელი დღე გუშინდელივით მახსოვს. როგორ ადევნებდა თვალს მსოფლიო ტყუპების დაცემას. Ეს ის ადგილია, სადაც 20 წლის უკან ტრაგედია მოხდა. Კანაფის სხვადასხვა არომატის კვამლი დგას ქუჩებში. სულ რომ მოწევას არაპირებდე, თვითონ რომ მოქცევს აი ეგეთი. Დრამატულ თეატრში დადიხარ თითქოს დეკორაციები, განათებები, ის ხალხიც კი მსახიობები არიან გონია. შეგრძნება გაქვს ეგეთი. რაღაცა ერთი სიტყვით შევადარებდი სცენას.